ხედვაც კი ისეთია, რომ წრილ მამს ხედავენ ისეთნაირად, რომ აბა შენ ესე რატო იქცევი, ახშე ხო ბორწმუნე ხარ, რატო უნდა გააკეთო ასე? კი, ბორწმუნე ვარ, მაგრამ მე შენაირი ადამიანი ვარ. შენგან არ განსხვავდები არაფრით. ერთადერთი ისა, რომ მადლი მაქვს მე მოძღვრების, აი ეს მოძღვრება შემიძლია, თუ კი შენ დამიგდებ ყურს და მომისმენ, შენთვის ეს სასარგებლო იქნება. მე როგორ ვიქცევი, შეიძლება მე არ მაქვს ისეთი შეგნება და ვერ ვაცნობიერებ ჩემს ამ ქმედებას, მაგრამ ეს ყველაფერი თუ ამას არ მიაქცევ ყურადღება და მომისმენ, შენ იქნები უკეთესად. ჩემი უკეთურება რაც არის, შენ ამაში უნდა დაინახო, რომ ისეთი რაშიც მე ვარ ბრალეული, რომ ის შენ არ გააკეთო. აი ეს არის ჩემი ასევე მოწმობა, დამოკიდებულება, რომ ესე იგი შენ ამით უფრო ღმერთი დაგაჯილდოებს და კურთხევა და მადლს მოგანიჭებს თქო. აი რატომღაც აი ეს გაგება ვერ არის ადამიანებში და ძალიან ბევრი არის დაეჭვებული და ალბათ.